that shit, Andre? Oh, for sure. Yeah. Check me out. Დავიწყოთ იქიდან, რომ სარკე არ გვაქვს და ეს არის ჩვენი უკანა ხედვის კამერა. ახლა ნელ-ნელა გამოვიდეთ. ოო, აი სარკეები. სარკეები მართლა ძალიან პატარა აქვს. აჰა, ცოტა ხა აეროდინამიკაზეც რამდენად არის, რამდენად იზრუნეს, მაგას ახლავე გეტყვით. Да, მე პირველ რიგში უბრალოდ მაინტერესებს, ну, პირველი ეტაპი არის ის, რომ რამდენად ყურადღების ცენტრში მოექცევი ამ ცოტას. ზაა მაგარი, ესე იგი, დავდივარ და ყველა მე მიყურებს. QVR, თანკანა, რომელიც არის ფაქტურად BMW. BMW 2.5 ლიტრი მოცულობის მექანიკური სიჩქარის კოლოფი, სპორტული საჭე. Ну, რა ვიცი, მეტი რა უნდა ეხა. ქართულ ადამიანს, ხო? მე სიმართლე გითხრათ, ამაზე მარიაჟი მანქანა ჯერ არ მიტარებია. საქართველოს ყველა შემთხვევაში. Вот ვარ ჩავთვით ეხლა Ferrari-ს და Lamborghini-ს. ესე იგი, ყოველთვის ხვდებით თქვენ ყურადღების ცენტრში ყველა მანქანა, ყველა მძღოლი თქვენ გიყურებთ, გადმოდიან სურათებს იღებენ. არ ვიცი,
ეს კადრში ჩანს თუ არა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ეფექტურია ეს ავტომობილი. კოლოფი გვაქვს 5 სიჩქარიანი. Ну, BMW-ს 5 სიჩქარიანი კოლოფი. ავტომობილი, ну, საკმაოდ მდგრადია. კარგად დგას. ეხლა თავიდან მეგონა, რომ აი ეს ხელნაკეთი ავტომობილი რა უნდა იყოს, ხო? რაღაც ცოტა სიმყარეში შეიძლება თავიდან ეჭვი შეიტანოთ, მაგრამ ну, მანქანა მართლაც კარგად დგას. ამაზეც იზრუნეს, მინდა გითხრათ, შემქმნელებმა. და რა თქმა უნდა, ბევრ დეტალს მე თვითონ რაღაცებს კიდე ძრულმანებს შევიტანდი. ჩემი რო იყოს ეს მანქანა. აჩქარება საკმაოდ კარგი აქვს. ახლა არ ვიცი, გესმით თუ არა. ეს გუგუმის ხმა შემოდის რაღაც საკმაოდ. აი, პანჯრები რო ავწიოთ, იქნებ ეს გარედან ხმა, ცოტათი უფრო გავაჩუმოთ. მოდი ჩავხედოთ საბარგულს. რა თქმა უნდა, იღება სალონიდან და მინდა გითხრათ, რომ მისი მოცულობა არის 250 ლიტრი. რადგან ეს ავტომობილი არის შოუკარი, ასე ვთქვათ, სპორტული ხასიათის, ну, საბარგული არის ცოტათი პატარა. სამაგიეროდ არის 4 ადგილიანი. საერთოდ ესეთი მანქანით რო ისე ამოვნოთ, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნებოდა ავტომატური სიჩქარის კოლოფი. მაგრამ ну RCS მექანიკა. აქვე გეტყვით, რომ ну ბაზა მთლიანად არის მოგონილი თავიდან ბოლომდე. მისმა შემქმნელებმა დაიწყეს ფაქტიურად 0-დან და 0-დან შექმნეს ეს ავტომობილი. აი სამანქანები, მაგალითად, ალბათ ძნელია თუნდაც მანქანა აწყო. აი რაღაცა ბაზა აიღეს, რომელიღაც მანქანის გადაჭრეს, საფეხურები გაუკეთეს, სხვადასხვა და ასე შემდეგ. აჰა. ასონ მარტინი, რომელიც რა თქმა უნდა ცოტა ხანში ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება და ჩვენ აუცილებლად მას გადავიღებთ. ამ მანქანის ნახვის სურვილი ვისაც გექნება, შეგიძლიათ გლობალ მოტორში მოგზანდეთ. ეს მანქანა რაღაც პერიოდი იქნება იქ. და აქვე მინდა ხაზი გაუსვა ზუსტად აი ეს რა ჩვენ წეღანო ახსენეთ მე და გიორგი. გიორგი ქვარიანმა აი სუპროტეკი რაც ჩავასხით, მე ადრე მყავს ეს მანქანა ნატარები და რაღაც თითქოს ცოტა მართლა მოიმატა გაწევა. მე ამას უფრო ნელ-ნელა მივხვდები, რა თქმა უნდა, დიდი ხნის დარების შემდეგ. თუ მომეცა კიდევ და კიდევ ამის საშუალება, ამას აუცილებლად ჩემს ემოციას გადმოგცემ. ახლა მხოლოდ და მხოლოდ ემოციურად ვარ დაპირწული იმით, რომ მე ვხედავ ხალხის ასეთ დადებით და თბილ ურთიერთობას. მეტი არაფერი. აქვე არ ვიცი ხედავ თუ არა მაჩვენებელთა დაფა, იცვლის ფერებს, წითელი, ლურჯი, მწვანე. აი ესეც გემოვნების ამბავია, რამე მინდა გითხრათ, რომ ამე ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი. როგორც ავტომობილის დიზაინერები ამბობენ, მანქანას მიცეს სიგარის ფორმა, მეტი აეროდინამიკისთვის. Ну, სარგებლებსაც ხედავთ, რომ აქაც გათვლილია აეროდინამიკა. კარზე მინდა გითხრათ, რომ სახელური არ გაუკეთეს კარს, რადგან ესე შეუშლიდა აეროდინამიკას ხელს და იღება უბრალოდ ხილაკით. და აქვე გეტყვით, რომ სალონი მთლიანად ხელით არის შეკერილი. მანქანას ცხენის ძალებზე გავზომავთ ახლო მომავალში. ამ ეტაპზე გეტყვით, რომ ეს არის დაგან დრავი ვახსენეთ 2.5 ლიტრი მოცულობის და აღენია E-34-ის ძრავი. გოგახსოვთ ის თაობა. ყველაზე ლეგენდარული ავტომობილის ძრავი, მინდა გითხრათ. ნუ მექანიკური კოლოფი ამ შემთხვევაში მე არ დავიღალე, იმიტომ რომ ქალაქში და საცოცხლო არ მიწევს მოძრაობა. და ამჯერად საკმაოდ ისეთი კომფორტული აღმოჩნდა, მინდა გითხრათ. ავიცი, აი სალონზე რა გითხრათ, სავარძლები, ნუ არ არის, ცოდი ეს არის არსებული სპორტული სავარძლები აღებული და მე შემდეგ უკვე შეკერილი ფლობელის მიერ. საჭეც რა თქმა უნდა მზა სპორტული ავტომობილიდან და ყველაფერი, აი ეს ყველა დეტალი არის ხელით შეკერილი. მე მგონი ხედავ ჩვენი მაყურებელი,
ყველა დეტალი უკვე მფლობელის მიერ არის დამზადებული. სიგნალი გითხარით, ნუ უკანა კამერაზე გითხარით, სარკე არ გვაქვს, გვაქვს ყველგან ყველა ესეთი მონიტორი. ნუ თავიდან მეგონა რომ ცოტა ხედვა შემიშლიდა, მაგრამ ნუ მაგასაც არ გვიშლის. აი რამდენად დაждდება აქ ორი ადამიანი უკან. ნუ ეს უკვე ალბათ პრაქტიკაში გამოჩნდება. აიც რაღაცა თითქოს ეს ორ ადამიანზე უფრო გათვლილი ავტომობილია, იმიტომ რომ აქ გადაწიეს კამი, ჩასვი, ზავრი, ცოტა დისკომფორტია. აი ბოლის ავარძალი კარგია, კარგად ძვება, მაგრამ მე მგონი შორმანძეზე ცოტა დავიღლები, იმიტომ რომ ძალიან სპორტული ხასიათი აქვს ამ ავტომობილს. მოდი, უბრალოდ დაუფასოთ ეს შრომა. და თქვათ, რომ მართლა დღესდღეობით სამაგალითოა ეს ანქანა, სამაგალითოა ეს ადამიანი, ვინც ეს შექმნა, რა თქმა უნდა, გიორგი კვარიანტულის ხო? და კარგია. კარგია თუ ახლო მომავალში კიდე უფრო გაგვახარებს და მსგავს ავტომობილებს შემოგთავაზებს. აღურებელსაც მიმართავ, ვისაც დიდი თხოვნა ქონდა, რომ ეს ავტომობილი ყოფილიყო ჩვენს გადაცემაში, აი, შეძლებით და გვარად. შევასრულოთ თქვენი თხოვნა, მომავალშიც რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინებთ თქვენს თხოვნებს და იქნება ეს შემდეგ გადაცემებში ის ავტომობილები, რომლებსაც თქვენ მოგწერთ. მე ახლა დავბრუნდები ისევ Global Motors-ში და კიდევ ერთხელ დავუსვამ ხალხს იმას, რომ დაახლოებით 1-2 კვირის მანძილზე ეს ავტომობილი იქნება აქ და შეგიძლიათ მომზადდეთ და უბრალოდ დაათვალიეროთ. მე გვაყოფილი ვარ, დროებით გემშვიდობებით, შევხვდებით ზუსტად 1 კვირის შემდეგ, იგივე დროს, იგივე არხზე.